ჩვენთან რომ მოდიოდნენ სტარტაპერები, მათ არ ქონდათ პირობა შესაძლებლობა რომ თვითონ თავიანთი რესურსით ემართათ საკუთარი სტარტაპი განავითარებინათ და სწორედ აი ამიტომ რომ ჩვენ უფრო მეტ ადამიანზე გავსულიყავ და მეტ ადამიანს დავხმარებოდი, დავიწყე სხვადასხვა ტიპის ტრენინგ სესიების კეთება. და ეს იყო რაღაც გრაფიკული დიზაინი თავდაპირველად რომელიც პირველი იყო, მე დავიწყე 3D მოდელირება. შემდეგ რაღაც მეწარმეობის მიმართულებით ვაკეთებთ ხოლმე დამატებით შეხვედრებს, მათ შორის სკოლის მოსწავლეებს დავიწყეთ ესე ვთქვა, მეწარმეობის სკოლა დავარქვით ესეთი და სკოლის მოსწავლეებსაც ქონდა შესაძლებლობა. შობლების თაობამაც არის ის სწორედ როგორ უნდა კომუნიკაცია მოახდინოს ბავშვთან, იმიტომ რომ ბავშვს ეშინია რაღაცის გამხელის თუნდაც აი ამის გამო რომ ვიღაცამ დააბულინგა ესე ციფრულად ან რაღაცები გამოძალა ამ ფოტოებს. ხო, ჩვენ უბრალოდ ვასწავლეთ კიბერუსაფრთხოებას. რამდენიმე ტრენინგი 1000 ბავშვი გადამზადდა მაგალითად შაშან, აი ეს არის ვაკუუმფორმირების აპარატი, რომლის მეშვეობითაც შეიძლება სხვადასხვა ტიპის ფორმის საყალიბე, ესე ვთქვათ, მასალა შევქმნათ. აქეთ გვაქვს ესე ვთქვათ, ლაზერული მჭრელი. ამ ლაზერულ მჭრელს შესაძლებლობა აქვს, რომ ესე ვთქვათ, ჭრაგრავირების გაკეთება, ნებისმიერი ესეთი ფიგურა, აი ეს ნებისმიერი ფორმით, რომელსაც ნებისმიერი 2D ვექტორული ფორმატირების ან პროგრამით შეიქმნება, ძალიან მარტივად, როგორც ჩოლობრი პრინტერზე. მოკლედ ეს არის CNC პროგრამირებადი ჩარხი, სადაც შეგვიძლია დიდი მოცულობის მასალების დამუშავება. ასევე გვაქვს ესეთი საგანმანათლებლო, ესენი ჩვენ შექმნილი არ არის, ესენი DJI-ის Telo Edu Education-ის მიმართულებით ესეთი დრონები და შეიძლებაა რომ ბავშვებს ვასწავლოთ თავიდან ვიზუალური ბლოკური ენა, ანუ ვიზუალური პროგრამირება. აქვს სენსორი, აქვს კამერა და შეუძლია რაღაცა ობიექტები დათრეკოს, აღმოაჩინოს. ან სენსორის მეშვეობით შეიძლება რაღაცა ობიექტები ამოაცნობინო. დავიწყეთ უკვე? არა, არ დავიწყეთ. ჩაწერეს და მაგწყალოთ. ხო და არც ის იწერს? ის იწერს. ის იწერს, ეს იწერს. ხო, ესეც იწერს, მეც ვიწერ, ყველა ვიწერ. უცებ ავნერიულდი. ესე იგი, გამარჯობა, მე ვარ ჯუანშერ, ჯეჯელავა. ეს არის პოდკასტი მეცნიერება ყველასათვის, სამეცნიერო გასათვალისწინებელი პოდკასტი ქართულ ენაზე. ჩვენ ვართ სტუმრად FABLAB-ში და დღეს გავესაუბრებით ავთანდილ მღებრიშვილს, იმიტომ რომ უაღრესად ბევრ დასასარგებლო საქმეს აკეთებს ავთო, ასე მიმართავ მე მას ფამილიარულად. და მოგეთ ცოტა წარმოგიდგენთ თავს, ვინ არის და საქმიანობს და მე უშუალოდ ჩავხვდებით საქმიანობაში უკვე FABLAB-ის. გამარჯობა. პირველი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო პოდკასტი კეთდება და განსაკუთრებით ახალგაზრდებს დააინტერესებს ესეთი ტექნოლოგიური სივრცის არსებობის შესახებ ინფორმაცია. FABLAB ილიაუნი არის პირველი FABLAB-ი საქართველოში. მაგრამ FABLAB-ის შესახებ რომ მოკლედ მოგიყვეთ, ეს არის MIT უნივერსიტეტის პროექტი და მათი მიზანი იყო რომ აი ეს საგანმანათლებლო სივრცეებში პირობითად შეძლო ქონოდა ნებისმიერ ადამიანს ტექნოლოგიურ დანადგარებთან წვომის და საკუთარი იდეები, ესე ვთქვათ, ხორცშეცვლა მომხდარიყო და რაღაცა იდეიდან ბიზნესამდე მისულიყვნენ, რითაც დამატებითი შემოსავლის და რაღაც კომერციული პროექტების კეთება შეეძლებოდათ. მათ შორის იყო სხვადასხვა ტიპის გამოგონებები და საკმაოდ ბევრი ესეთი საინტერესო პროექტი ჩასახულა ესეთ FABLAB-ების ქსელის ბაზებზე. პირველ რიგში სანამ მაგაზე გადავალთ, მოგიყვევი ცოტა შენ შესახებ. ბავშვობიდან რაღაცნაირად ძალიან მემარტივებოდა ხოლმე სკოლაში სწავლა რაღაცების. მე არ ვიზახიო ძალიან ბევრს შრომობდი ამის, უბრალოდ შედარებით უფრო მარტივად ვიმახსოვრებდი და შემეძლო ხოლმე ძალიან კარგად მასწავლებლის მოწოდებული ინფორმაცია, ჩემი ინტერპრეტაციით ისე მომეყოლა რომ თითქოს მე ძალიან ბევრი ვიმესადინე და ვისწავლე. ანუ ეს ცოტა ამით სარგებლობდი ხოლმე საბოლოო ჯამში და კეთილგანწყობას მასწავლებლის ესე მარტივად ვიპოვებდი. მალევე დაახლოებით 11-12 წელს ასაკში შემთხვევით ჩემი ძმის დამსახურებით მოხვდი ესეთი ხელბურთის სკოლის გუნდში, უბრალოდ ერთი ადამიანი აკრდებოდა და დაგვეხმარე ვარჯიშსეო და ნუ მე მეორე დღეს თამაში უწევდა და იმ თამაშიც მომიწია წასვლა, სადაც აღმოაჩინეს ესეთი ნაკრების ვთქვათ მწვრთნელებმა და გამომიძახეს საქართველოს ნაკრებში, ახალგაზრდულ ნაკრებში და დაახლოებით 13 წელს ვიყავი უკვე, როცა ნაკრებში თამაშობდი. შესაბამისად ძალიან მალევე ეს ვთქვათ დამენიშნა ანაზღაურება და ასილარი მქონდა და ჩემი თავს დამოუკიდებელი პიროვნება მეკონდა ოჯახისგან, იმიტომ რომ ასილარი მქონდა შემოსავალი და 12-13 წელს დაახლოებით 13 წელს ვიყავი და
რაღაცა ძალიან დიდ რაღაცაც მეკონა. მე ჩემი პირველი კომპიუტერიც მე შევიძინე პლანშეტი და რაღაცა ნუ ცოტა დამოუკიდებელი გავხდი და ამ ყველაფერმა რადგანაც სპორტში გამიმართლა ესეთი ადგილი იყო, სადაც ჩემ თავს ძალიან ესე კარგად ვცნობდი და რეალურად სუმაგაზე არის ხოლმე კომუნიკაცია ერთად რომ ნებისმიერ ისეთ საქმე უნდა აკეთო, სადაც შენი საქმე გეყვარება და რაღაცა თავს კარგად იგრძნობ. და სწორედ ეგეთი ადგილი იყო ეს სპორტი. და აქ რო რაღაც კარგად გამომდიოდა, რაღაცნაირად მქონდა იმის რაღაცა ის მოთხოვნა ჩემ თავთან, რომ თუ ერთ რაღაცას კარგად აკეთებ, ესე იგი სწავლა შეგიძლია შესაბამისად და სკოლაში საკმაოდ გავაქტიურდი ამ ხრივ და ნუ მანამდეც არ ვიყავი ისეთ ჩამორჩენილი, მანამდეც ასე რაღაცა მაშინ ასე წარჩინებულ მოსწავლეებს ეძახდნენ ხოლმე, ნუ დაახლოებით მაგ კატეგორიაში გავდიოდი ძალიან კარგად და მეორე უფრო მეტად მოინტომე რაღაცების, ჩემ თავზე უფრო მეტად მუშაობა დავიწყე და უფრო მეტად გამვითარება. თან ისეთი ბავშვი ვიყავი, აი სკოლაში რო კლასმა გაკვეთილი თუ არ იცის, მე ძალიან კარგად შემეძლო ხოლმე მასწავლებლის ყურადღება გამეფანტა, გადამეტანა და ისეთ თემებზე მესაუბრა, რაც ვიცოდი რომ მათ აინტერესებდათ და ნუ ამით ერთი გაკვეთილი მომეგო. თუმცა ეხლა როგორი ხსენებ ხოლმე სკოლიდან ის კლას გარეშე საუბრები ვიროთ პრო ღირებული რაღაცებად გადაიქცა, ჩემ შემთხვევაში რაღაცა მოტივატორი გახდა ჩემი თავის გამოცდილების, ვიდრე ზოგადად სხვა ის მასალა რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ვიღებთ ხოლმე სკოლის ბაზაზე. მაინც რატომ? აი მაგალითად რაზე შეგეძლო გადაგეტანა ყურადღება? აი საუბრობდით ძალიან ყოველდღიურ რაღაცებზე, ადამიანობაზე, რაღაცა პოლიტიკაზე, თუნდაც აი კომუნიკაციებზე და იმდენად ეს მასწავლებთან იმდენად რაღაცა ყველასთან რა თქმა უნდა შესაბამისი მასწავლებლები იყვნენ ხოლმე ამ ვისთვისაც შეიძლება ესეთ რაღაცებზე საუბარი და ისინი ძალიან ადამიანურ ენაზე ბავშვებისთვის რაღაცა დიდებივით ვიყურებდა და აი ამაზე ძალიან დიდებივით საუბრობდა ხოლმე და შეიძლება თვითონ საუბარი არა, მაგრამ აი ესეთი ტიპის კომუნიკაცია მასწავლებლისგან ეს იყო ჩემთვის რაღაცა დიდი ინსპირაცია, რომ აი მეც ესე იგი მე შემიძლია რაღაცა ვიფიქრო დიდებთან ერთად ვიაზროვნო და ეს ჩართულობა, აი ამ ჩართულობის მუხტი მე დამეხმარო ჩემი თავი რაღაცნაირად უფრო მეტად გამემვითარებინა და კაკას აი სკოლა დავამთავრე, მე წამოვიდი სპორტიდან, იმიტომ რომ მივხვდი რომ აქ ბევრად მეტი მოტივაცია, რაღაც შემიძლია რა, უფრო მეტი რაღაც შექმნა და ვიდრე სპორტში? ვიდრე სპორტში შემეძლო, ხო. ძალიან რთული პერიოდი იყო რეალურად, იმიტომ რომ მე წაგანაც აღნიშნა რომ ისეთი საქმე იყო, რომელიც მიყვარდა და ნუ ესო გამომაკლდა და რაღაცნაირად ციცარიელე იყო ძალიან დიდი ხანი და მე დავიწყე ჩემი თავის ძიება, რომ აი რაში შეიძლება რომ ჩემი თავი მეპოვნა და ყველაფერი ვცადე აბსოლუტურად. რაღაცა მხატრობა, ფოტოგრაფია და საბოლოო ჯამში ილიას შაბარების შემდეგ ესეთი FABLAB-ის ესეთ სივრცე აღმოაჩინე. მახსოვს ესეთი კომუნიკაცია მქონდა საპორტთან ილიაუნის Facebook გვერდზე, სადაც რაღაცა კორპუსებზე რაღაც შენობებთან დაკავშირებით, ფაკულტეტთან დაკავშირებით რაღაცებს ვკითხებოდი და ბარემ მკითხე, რომ აი უკაცრავად კიდევ ერთი კითხვა მაქვს, როგორც ვიცი ილიას აქვს რაღაცა ტექნოლოგიური სივრცეები, სადაც გამოგონებას ქნიან და ძალიან დიდი ხანია მაქვს ამის მიმართ ინტერესი და ძალიან მინდა რომ მოხვდე. და ხოვერ დამეხმარებით, რაღაც ამაზე იყო კომუნიკაცია, არაფერი არ ვიცი, აი ეს ძალიან კარგად მახსოვს, ანუ შესაბამის ცოდნა არ მაქვს, მაგრამ სწრაფად ვიცვისებ, სწრაფად სწავლობ და აი იქიდან წამოვიდა რომ დამაკვალიანეს, მომცეს ეს FABLAB-ის და ანუ რაღაც GameLab-ის და Zoom-out-ის ანუ ტექ მიმართულებით ლაბები და სივრცეები, რაც იყო ილიაში ამის ესე მისამართი ინფორმაცია და მოვედი დავიწყე სტაჟირება, ძალიან ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე, ნახე რომ რაღაცა მრავალფეროვნებით იყო, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი საქმიანობა შემეძლო FABLAB-ში და ეს იყო ჩემი რაღაცა პირველი მიგნება, რომ აი ჩემი თავი რაღაცებში დავინახე. მაგრამ შენ რა ფაკულტეტზე ჩააბარე? მე ჩააბარე ბიზნეს ადმინისტრაციაზე. ოკეი. და ნუ ბიზნესით საკმაოდ საინტერესო იყო ზოგადი განათლების მიმართულებით, მაგრამ აი სუმაგას ყვები ხოლმე ხაც, რომ ყოველწლიურად სასწავლო ავიღოთ, ძალიან ბევრი ადამიანი აბარებს ბიზნესზე, ასე იურიდიულზე, სამ იმაზე რა ქვია, საერთაშორისო ურთიერთობებზე და სამედიცინო მიმართულებაზე, ხო? და სუმაგას მოუწოდებ, რომ შენ თუ რამე შენი თავი შემატება არ შეგიძლია, დამატებით ღირებულებაც ცოდნასო შემატო. მაშინ გამოდის რომ აი დაახლოებით თითო მიმართულებაზე 10000 ადამიანი თუ აბარებ, შენ იმ 10000 ადამიანის შესაბამისი ცოდნა გექნება რა, ყველა რო კარგად ისწავლოს პირობითად რა და შენ არაფრით გამორჩეული იმათგან შეიძლება რომ არ იყო.
ამიტომ ეს სტუდენტური ცხოვრება, პროექტები, დამატებითი ცოდნა, მით უმეტეს გლობალიზაცია, ინტერნეტი არის, თვითგანათლება ძალიან ესეთი გამითარდა და ყველა ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ დამატებით კიდე რაღაცები შეიძლება და გამოცდილება დააგროვოს. და ნუ აი მე დაახლოებით მაგ კუთხით ჩავერთე და ძალიან ბევრი გამოცდილება დააგროვე აი ამ პროცესში. და როდის ჩავერთე აქ ფაბლაბში? მე ჩავერთე პირველვე კურსზე 2015 წელს. დავიწყე როგორც საგუნიშნე სტაჟირება და ახლობით 11 თვემდე ვიყავი სტაჟიორი. ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე. Ну, ჩემი სურვილით იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაცა იმდენად საინტერესო იყო ჩემთა გასაკვირვად, იმიტომ რომ თავიდან ისეთი მიმართულებით მიყვარდა მუშაობა, რომელიც ასე მრავალფეროვანი იყო და ერთფეროვნებას არ შეერდებოდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება მალე მომბეზრებოდა ესეთი საქმიანობა. Да, как раз აღმოჩენ, რომ შემეძლო ყოველ დღე სხვა სხვა რაღაც მეკეთებინა, რაღაც რობოტექნიკა, იქ პროგრამირება, იქ დიზაინი, რაღაცა პროექტების ორგანიზებაში მივიღო მონაწილეობა და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი რაღაც, რომ აი მრავალფეროვანი საქმიანობა თან პლუს ადამიანებს ეხმარებოდით ძალიან მაგრად და ეს იყო კიდე ცალკეული მიღწევა და აღმოჩენა, რომ აი მეც რომ თავის როს რაღაცა ესე დამხმარებოდა ვიღაც, მეგონა რომ უფრო მარტივად გამითარდებოდი და მე ამას რაღაცა ჩემ თავში პოულობდი რომ ეს მიყვარდა ეს საქმის ამ საქმის კეთება. და ამ დახმარებას ეხლაც აგზავნებ ხო? ე ამ დახმარებას ეხლაც ვაგზავნებ და კიდე უფრო გავაათმაგეთ, ძალიან ბევრი მიმართულება დავაშენეთ და პრინციპში ესე გამვითარდა რა, მაშინაც სტაჟირების მერე გავხდი 3D მოდელების ექსპერტი, იმიტომ რომ კი დავიწყე სტაჟირების პროგრამა, დავიწყე სხვა სხვა ესეთი პროგრამების სწავლა, გრაფიკული დიზაინის მიმართულებით, 3D მიმართულებით. კონდათ ვაკანსია 3D მოდელების ექსპერტთან ექსპერტის პოზიციაზე. რაღაცა გავხდი 3D მოდელების ექსპერტი FABLAB-ში. აქედან დაახლოებით 1 წელიწადში ძალიან ძალიან ბევრი პროექტი ვაკეთეთ და შემდეგ რაღაცა მოხდა ჩემი დაწინაურება, გავხდი FABLAB-ის მენეჯერი. რამაც უკვე საშუალება მომცა კიდე უფრო მეტი რაღაც გამეკეთებინა და თან სულ ამჩნევდით, რომ აი ჩვენ მაგალითად FABLAB-ს ჰქონდა სამი ძირითადი მიმართულება თავდაპირველად, ეს იყო რაღაცა სტუდენტების და სტუდენტური პროექტების ხარდაჭერა, აქ იგულისხმებოდა რომ ტექნოლოგიური სამეცნიერო იდეების რაღაცა გენერაცია თუნდაც არქიტექტურის სტუდენტებით, ბიზნეს სტუდენტების და ნებისმიერი მიმართულების, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტებს თუ ჰქონდათ რაღაცა ესეთი იდეა, ისინი ადამიანები მოდიოდნენ და ჩვენ ვეხმარებოდით ამ იდეების განხორციელებაში და ნუ ეს იყო ძალიან მრავალფეროვანი, ხო? Ну არქიტექტურებს შეიძლება თავის მაკეტები, რაღაცები, მოდელები, რაღაცების გაკეთება და ნუ ბიზნესის კიდე რაღაცა შეიძლება რომ ბიზნესი ან რაღაცა პროტოტიპი შექმნა დაშირებოდათ. ასევე იყო რაღაცა ინოვაციური პროდუქტების შექმნა და აქ უკვე აბსოლუტურად ყველა ადამიანს ვისაც ჰქონდა ეს ინოვაციური იდეა ამ ადამიანებს ეხმარებოდი თავიანთი პროდუქტის შექმნაში და ამან განაპირობა პირობითაც, რომ აი ჩვენ რადგანაც საქართველოში პირველი FABLAB-ი ვიყავით 2014 წლის დეკემბერში გაიხსნა ეს FABLAB-ი. პირველი რაღაცა ეს ხალხის სტალღა 2014 წლის დეკემბერში და პირველი ეს ხალხის სტალღა დაგვატყდა ჩვენ, რომ აი სიახლე რაღაცა დანადგარები, რომელთაც შეგილია 3D რაღაცა ესეთი ფიგურები, ნებისმიერი ფიგურა გამოჩნდა, ეს დაბეჭდო ხო, რაღაცა ვირტუალურ რაღაც პროგრამაში, 3D პროგრამაში, შესაბამის იმაში დიზაინი აწყო და მე დანადგარი აი ყველაფერს გიპრინტავს. აბა ისე აწია რომ ეს. აი ესეთი რაღაც, მაგრამ აქ უფრო კიდე ცოტა დიდი მოდელები გვაქვს და ნუ აი ბევრი რაღაც შეიძლება რომ რაღაცა გაკეთდეს, ნუ შესაბამისი ფანტაზია და ხელსაწყო ამ შემთხვევაში, რომელიც 3D პროგრამა შეიძლება ყოფილიყო და 3D მიმართულებით, აი ჩვენ ფილმებიდან მე ბავშვობდან ფილმებს ამ ასა ფენტეზის ან სამეცნიერო ფანტაზიის მიმართულებით ხედავთ ხომ, მაგრამ ერთად მეხუთე ელემენტში ყოლას ახსოვს, რომ იქ 3D პრინტერები რაღაცას ბეჭდავს და მანამდე ძველ ფილმებშიც ა მეხუთე ელემენტს ბეჭდავს ზუსტად ხო? ხო, მეხუთე ელემენტსაც ბეჭდავს, კი ბატონო, რა და ნუ აი ეგეთი ფილმებში ჰქონდა ესეთი აპარატურა ნანახი და ნუ შემოვიდა საქართველოში, გამვითარდა, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, ძალიან ბევრი ინტერესები და ეს ხო რაღაცნაირად მონაცემი ხო გროვდება ჩვენს დაახლოებით რა მიმართულებებზე მუშაობთ და ეს გამოცდილება ძალიან დაგვიკრობდა და ამიტომ დავიწყეთ განვითარება გასდა რომ მივხვდით რომ ეს რაღაცა მიმართულებები არ იყოს საკმარისი და უფრო მეტი იყოს საჭირო რომ ქვეყანაში რაღაცა ეს ეკოსისტემაი ამ სამეწარმეო და სტარტაპ და ბიზნეს მიმართულებით რაღაცა უფრო გაგვევითარებინა ჩვენ თვითონ. მაგრამ ეცე რა რამე მეინტერესა, აი რა ტიპის პროექტებით მოდიოდა აქ ხალხი? თავდაპირველად რადგანაც ნუ ცოდნა და საერთოდ ეს შენ მე თქვი რომ ეს FABLAB-იო, ეს პირველი FABLAB-ი იყო, ეს FABLAB საქართველოში პირველი. ანუ ძირითადი ტერმინი, ანუ რაღაც ტერმინი არის FABLAB-ი, მე მეგონა უბრალოდ სახელი. ეს არის მომავლის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორია, ანუ ეს შეიძლება აბრევიატურად ესე გავშალოთ. და სოფლიოში 10,000-ობით FABLAB-ი არის ყველა ინგლისურად ხდება? Fabrication Laboratory-ა, ახლობიც ესეთი ის არის, რა ქვია, თუ სწორად მახსოვს.
შევამოწმოთ მაგას და ჩავაკერავთ. ხო და ნუ მათი ჩვენი მიზანიც იყო რომ აი კარგი და როგორც წესი ხარისხიანი სტარტაპები ანუ ზოგადად ბიზნესები შეგვეკვნათ. თუმცა თავდაპირველად როგორც თქვი არისო ამის რაღაცა შესაბამისი ცოდნა რომ რა შეიძლება გვეკეთებინა ამ დაანგარებით და პირველი ამდენი წელი, რამდენიმე წელი, დაახლოებით წელიწადნახევარი, ორი წელი, ვცდილობდით ყველაფერში დავხმარებოდით, რომ მათ რაღაცა ბიზნესები შეიქმნათ. აი მაგალითად ხის რაღაცა ბროშების რაღაცა, ან ხის სამაჯურები, ყელსაბამები, რაღაცა ზევიდან რაღაც გრავირები, შესაბამისი ფორმებით, მე ესეთ იპრინტებოდა ხოლმე და დღეს აი ბაზარზე ძალიან ბევრია ესეთი პროდუქტი, უამრავი ხი ელექტრონულად მართავდა. ხო, ლაზერული წრელით პირობითაც რითაც შეიძლება რომ ნებისმიერ ფორმა გამოიჭრას, ნებისმიერ გრავირება, ნებისმიერ ფოტოსურათი შეიძლება დაგრავილდეს, ანუ ამოწვითი პროცესი არის. ასე გვაქვს ასე CNC მექანიკური ჩარხი, რომელთაც შეგვიძლია რომ რელიეფური 3D, ესე ვთქვათ, ფიგურები დავამუშავოთ ხეზე და რბილ ლითონებზე და ნუ ასევე 3D პრინტერი, რითაც ნების ფანტაზია შეგვიძლია რომ გასახანი რაღაცა მივცეთ მაქსიმალური და რასაც წარმოვიდგენთ და შევქნით მე ამ ნებისმიერ 3D პროგრამის მეშვეობით, ესენი დაუბეჭდოთ და რაღაცა ვაქციოთ უფრო რეალ ხერხებს პროდუქტად უკვე. თუმცა თავდა როგორც ვთქვი, უფრო ეს ცირე ბიზნესების მიმართულება იყო ხოლმე და ნაკლებად იყო ინოვაცია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც ჩვენთან თავიდან შემოვიდა, ეს ყოველ გაჯერებული ბაზარი მსოფლიოში, მოთ იქ ნახდებოდა რაღაც ახლება, აღება და მე რაღაც ქართულ რეალობას მორგება აი ამ ყველაფრის და ძალიან ბევრი ბროში, რაღაც ხის ბოკნოტები, ხის ჩანთები და ძალიან ესეთი პროდუქტი შემოვიდა და ესეც საჭირო იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად კულტურა მე ამით ვითარდებოდა, სამეწარმეო კულტურა და მე უკვე დაიწყეს უკვე სტარტაპის კულტურა, სტარტაპს ეძახდნენ თავიდან ყველაფერს და მე რაღაცა 1-2 წელს მე უკვე დაიწყეს ბრძოლა, ვინც რაღაცა ანტერპრენერი, ვინც მეწარმეები არიან, რომ აი არა, სტარტაპი ეგ არ არის და ნუ აი ნენელა კიდე იქ ვართ, რომ ყველაფერს სტარტაპს ეძახიან, მაგრამ ნუ მაინც ნენელა ყალიბდება ეს რაღაცა კომუნიკაცია, რომ სტარტაპი ცოტა სხვა რაღაც არის და რაღაცა ხის ბროშების დამზადება და მე ამის წარმოება პირობითად რა. რა არის მაინც შეგიძლია მითხრა აი ამიხსნა ესე განსხვავება რა არის სტარტაპსა და ძალიან ბევრი ის არის ზოგადად ბევრი ავტორი არსებობს ზოგადად ვინც რაღაცა სტარტაპსზე და მიმართულებაზე საუბრობს მაგრამ ზოგადად დაახლოებით ესეთი რაღაცა რა ზოგადად ნუ უფრო ტექნოლოგიური თემა რომელიცაც აქ რაღაცა ინოვაციური ესეთი რაღაცა ღირებულება და არის მასშტაბირ აი იძლევა მასშტაბირების საშუალებას რომ რაღაცა შენი არა იყო რაღაცა ლოკალურ რაღაცა სამ ადამიანზე გაცვლილი არამედ იყო რაღაცა მასშტაბირების შესაძლებლობა გქონდეს და შენ შეგიძლია დღეს 3 ადამიანზე იყო, ხვალ 10 ადამიანზე იყო და მე რაღაცა მთელი მსოფლიო დაიბრო, ხო? და ახაც კიდე ძალიან ბევრი ესეთი კატეგორია არის ამ სტარტაპების და რაღაცა ნუ იდეების ცალკე, რომ ასა რამდენიმე ტიპის იდეები არსებობს, რომელიც სტარტაპ შეესაბამება და ეს შეიძლება იყოს რთული, ანუ პირობითად 3 ესეთი კატეგორიაა რა და კიდევ და კიდე იზრდება და ნუ ამის ცოდნა შესაბამისად მე ნენელა ყალიბდება. კაი და ეხლა რა ტიპის პროექტები შემოდის თქვა? აი ყველაზე ინოვაციური შეგიძლია დაგვისახელო თუ საიდუმლო არ არის. ზოგადად აი იმ 2014 წელს შემდეგ ძალიან გამვითარდა ეკოსისტემა, ზოგადად აი სტარტაპ და რაღაც ინოვაციური ეკოსისტემა. ყავს რამდენიმე ესეთი ქართული სტარტაპი, რაღაცა 6-ით გააკეთა, გავიდა ბაზარზე, პირველად აიღეს. ან თავისი კომპანიის გასვლა სხვა ბაზარზე, პირობითად საკმაოდ დიდი კაპიტალი დააგროვეს. FABLAB-ის გავლით არა, მაგრამ ნუ ეს პირობითად ეს ჩვენი ეკოსისტემა ერთიანი ნაწილი არის, ძალიან ბევრი ერთიანი პროექტები, ერთიანი ღონისძიებები არის და რაღაც ბენეფიციარება შეიძლება სადღაც ესე მაინც მოვიაზროთ. მაგრამ ნუ სხვა ესეთი მიმართულებები იკვეთება ხოლმე და ზოგადად ეგ ხდება პირველი ერთი თუ მიაღწევს რაღაცას, მე რა თქმა უნდა მე ბევრი და ბევრი შეიძლება. ზოგადად აი FABLAB-ს გვაქვს ესეთი კარგი ამოცილება, ბევრი ესეთ წარმატებულ სტარტაპთან გვიმუშავია. დავხმარებიათ სხვა რაღაცეებში, აი ამ მიმართულებებით, ძალიან ესეთი შეზღუდული მიმართულებებია მაინც, იმიტომ რომ სტარტაპები რომ მოდიოდნენ ჩვენთან, ჩვენი გუნდი ეხმარებოდა როგორც იდეის დამუშავებაში და ბიზნეს გეგმის შედგენაში და ასევე სხვა საგრანტო კონკურსებისთვის მომზადებაში. ასევე საგრანტო რაღაცეების შესაძლებლობაში. თუნდაც ადგილობრივ საგრანტო კონკურსებში, მაგალითად ჯიტას, რომელიც აქვს და აწარმოებს საქართველოს და სხვა ესეთი პროექტებისთვის, რომელიც თავდაპირველად არ გააჩნია ცოდნა ციან როგორ უნდა გააკეთონ ბიზნეს გეგმა, გათვლები რაღაცეები და ამ ყველაფერში ჩვენი გუნდი ვეხმარებოდით ხოლმე. ასევე იყო შემთხვევები, როცა პროტოტიპი ჭირდებოდათ, მაგალითად ერთი რამდენიმე შეიძლება გამოყოთ ერთი ხოლო, რომელიც დაახლოებით ჩვენთან დამზადებული პროტოტიპის შემდეგ აიღო ჯიტასთან თურჩები 100,000-იანი გრანტი და შემდეგ კერძო ინვესტიციები დაახლოებით 250,000 მოიპოვა. ასევე სხვა და შორის ეს არის, აკვია გიფერის
ეხლა საკმაოდ წარმატებული კომპანია კიფერი, მათი ერთ-ერთი პროტოტიპი, ნუ მათ უკვე შექმნილი ქონათ მოდელი, მაგრამ მე უფრო რაღაცა ცოტა უფრო გადა შეცვლილი დიზაინით და რაღაც ესეთი უფრო მეტი ღირებულება, მეტი უფრო MVP რაც შეიძლება რომ ეს დავარქვათ, ერთ-ერთი ესეთი მოდელი ჩვენთან არის გაკეთებული, კიდე მაგალითად ლუპერი იყო კიდე ერთ დაახლოებით მათი კონკურენტი კომპანია, ასევე პირველი ხის საათი, მაჯი საათი რომელიც ჰენდია წარმოდა და რაღაცა ამერიკის რაღაცა სამ კონგრესმენს კიდე მთავრობამ საჩუქრად გადასცა ამათი საათები და პირველი ხის სათვალე მათ შორის. Ну, შეიძლება ჰაი-ტექში არ გავიდეს, ანუ უფრო მაღალ ტექნოლოგიურ პროდუქტში, მაგრამ ესეთი რაღაცები ხდებოდა ჩვენთან და კიდე იყო მაგალითად კოსმო, რომელიც ილიაუნის სტუდენტების მიერ შექმნილი, თქვია, კომპანია არის, დღეს რა ვიცი, კოსმო ალბათ ბევრმა იცის, იმიტომ რომ თითქმის ყველა ესეთი ქსელურ მარკეტში აქვს თავისი ესეთი სივრცე, სადაც აი ამ თავიანთ პროდუქტებს ყიდიან. ეს არის ხელნაკეთ რაღაც ნიფთებს, ბლოკნოტებს, ჩანთებს, რაც ძალიან ძალიან ბევრია გაიზარდნენ და ჩვენი აი ფაბლაბის დახმარებით მათ საკუთარი სივრცე, საკუთარი დაანდგარები აქვს, საკუთარი ოფისები აქვს პირობითად და გაიზარდნენ, ძალიან განვითარდნენ. იგივე შეიძლება ითქვას აი უთინზე და კიდე სხვა ასეთ სტარტაპებზე პირობითად, ან მცირე ბიზნესებზე, რომელმაც მერე ჩვენგან პირობითად დახმარების შემდეგ წავიდნენ და მერე საკუთარი ესეთი ოფისები და სივრცეები ჩამოაყალიბეს, საკმაოდ კარგად მოახერხეს ბაზარზე პოზიციონირება. მაიცა ეხლა ცოტა ისე რომ ჩაგიძიო. რამდენი კაცი ხართ ფაბლაბში? და რა კვალიფიკაციის ხარ? იმიტომ რომ ბიზნეს გეგმასაც ვაწერინებთ, სამდე მოდელირებას ვაკეთებინებთ, რაღაც ჩარხებზე მუშაობთ. ანუ ეს რამდენი კაცი მოყავთ? ბიზნესში როგორც წესი ქონდა რამდენი მმართველობა, ეს იყო ტექნიკური ექსპერტი, ვინც აი დაანდგარებთან მუშაობს და შემდეგ მენეჯერი ფაბლაბის, ვინც ზოგადად აი თეორ კი ბატონო, ვინც აი ბიზნეს გეგმების დაალაგებაში და ყველაფერში ეხმარება. მათ შორის ერთი მიმართულება ქონდა ცალკე ბიზნეს ექსპერტის, რომელიც დამატებით კიდე რაღაცა ესეთ მიმართულებებში ეხმარებოდა და ნუ სამდე მოდელების ექსპერტი. ან ჯამში 4 კაციანი ესეთი გუნდი, რომელიც აბსოლუტურად საკმარისი ესეთი რაღაცები სამუშავად და მე ის გამოცდილებები, რომელსაც პირობითად მე დამატებით ღირებულება ჩვენ გვქმნით ხოლმე. და აი ბარემ იმას დავამატებ, რომ აი ამის გამო რომ მაგალითად ჩვენთან მოვიდა ერთი ადამიანი, შექმნა დიზაინი, ეს დიზაინი გაყიდა, რაღაცა მოეწონა, მომხმარებელს მოეწონა და საკმაოდ ბევრი გაყიდვები დააგროვა და მე ჭირდება კიდე ახალი დიზაინი შექმნა, ხო? მაგ შემთხვევაშიც კიდევ ჩვენთან მოდიოდნენ. ანუ რაღაცნაირად ჩვენ მივხვდით, რომ საჭირო იყო არა მხოლოდ დახმარება, არამედ სწავლება, იმიტომ რომ მუდამ ჩვენზე დამოკიდებულები არ ყოფილიყვნენ და თვითონ ქონოდათ იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარი პროდუქტი განევითარებინათ უფრო სწრაფად, ვიდრე მაგალითად ჩვენთან შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი მოსულიყო ერთდროულად და რაღაცა დრო დაგჭირებოდა, რომ იმათთვის რაღაცა დახმარება გაგვეწია. და ანუ მაინც ესე იგი, რა შეგიძლიათ აი ეხლა რომ ვთქვათ, აი ეხლა დღეის მიმართულ აი დღეის მდგომარეობით. დღეს მდგომარეობით რაღაცა ჩამოთვალოთ პუნქტებს. დღეს მდგომარეობით გადავერთეთ უფრო კი. დღეს მდგომარეობით გადავერთეთ უფრო ინოვაციურ და ტექნოლოგიურ პროექტებზე, ის რაღაცა low tech ან რაღაცა ესეთ სამეწარმეო ბროშებს და რაღაცებს, ნუ ნაკლებად ესე ვაკეთებ და გვირჩევნა რომ high tech-ი განვავითაროთ, იმიტომ რომ ქვეყანასაც ჭირდება ესეთ მართულება. მაგალითად აი ხა ძალიან დაიწყეთ მაგალითად კურს რობოტექნიკა, დრონების ინჟინერია, ავიონიკა, პილოტირება დრონების, მათ შორის ხა დრონები იმდანაც განვითარდა ბოლო 10 წლეულში რაღაცა ბაზარზე და ძალიან ბევრი სფერო მოიცვა, რომ ვასწავლით ასევე ფოტოგრამეტრიას და მონაცემთა დამუშავებით რაღაცა მე შესაბამისი ფორმებში გამოყენებას აი ამ მონაცემების. ასევე ხელოვნური ინტელექტის საწყისები ვაკეთებ სკოლაში, სადაც ვასწავლით აი მანქანურ დასწავლის რაღაცა საწყისებს, რომ დაახლოებითი წარმოდგენა გქონდეთ როგორ მუშაობს ეს მანქანა ანუ დასწავლა. Ну, რა თქმა უნდა, ეს სიღრმისეულად კიდე ცალკე სხვა პროექტები არის ხოლმე, მაგრამ გვინდა რომ აი ეს ზოგადად საზოგადოებაში გავაჩინოთ აი ამ ტექნოლოგიების მიმართ რაღაცა ინტერესი და შევქმნათ ესეთი გარემო, სადაც აი რობოტექნიკას, პროგრამირებას, აი ამ რაღაცა ტექ სფეროებს შეისწავლიან, იმიტომ რომ დღეს აგერ ყოველგან ითხოვენ რაღაცა პროგრამის, ბექენდს, ფრონტენდს, რაღაცა სხვა სხვა ტიპის მიმართულებებს, თუნდაც რაღაცა data office მიმართულებებს, ანალიტიკოსებს, მოაცემთ ანალიტიკოსებს და რეალურად ამის რესურსი საქართველოს არ გააჩნია შესაბამისი. მაიცა და აი ეს კურსები რო დაასახელე, მაგაზე ჩაწერა თავისუფალია უფასო თუ რაღაც პირობები უნდა დაყოფილო? ყველა კურსი სადაც ჩვენ ვაკეთებთ არის სრულად უფასო და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩვენს აპლიკაციაში შემოიტანოს განაცხადი. უბრალოდ რა თქმა უნდა, იქ არის დამატებით რაღაცა მოტივაცია, სამოტივაციოები, მიზნები რაში გამოიყენებენ და რამდენი ეტაპიანი გადარჩევა ხდება ამას კომუნიკაციის, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან გვინდა რომ ყველას გაუზიაროთ ეს ინფორმაცია, მაგრამ რაღაცა კონკრეტულ
კურსებზე რაც შეზღუდულია ხომ მე რაოდენობა და თან კიდე გვინდა რომ ისეთ ადამიანმა გაიაროს ვინც მე რაღაცა ერთი კვირის მე არ გამოეთიშება და რაღაცა სხვას არ ვთქვათ მოაკლებს იმ შესაძლებლობას. და მე რე არქივი არის ამ ლექციების ვთქვათ რომ ვთქვათ კურსზე ვერ მოხდი, მაგრამ ვთქვათ შევძელი ისე შორი და მაინც ყურება. ყველა ჩვენი ღონისძიების თუ პროექტის თუ კურსის ვიდეო ჩანაწერები არსებობს, რა თქმა უნდა, კაკრას აი ეხა მუშავთ ეს პერიოდი იმისათვის რომ მე ეს ჩვენ მიერ ამდენი წლიანი დაგროვებული ეს მასალა, ასე ყოველას გვინდა რომ გავუსიაროთ, თუნდაც ეხლა უახლოესი ორი პროექტი რომელიც ეს მუშაობთ, ეს არის რაღაც გრაფიკული დიზაინის და ეს არის 3D მოდელირების და შემდეგ რა თქმა უნდა სხვა მიმართულებებსაც ნენელა გავაზიაროთ. რაღაცა პატარ-პატარა ისინი გვიდევს, თუმცა ეს ჩვენი სადაც გვაქვს ეს ბაზები და ეხლა ვუშაობთ იმაზე რომ ეს ყველაფერი ხარისხიანად ჩავწეროთ, ისე რომ რაღაცა მომხმარებლისთვისაც რაღაცა ესეთ ღირებული მომხმარებლებმა ღირებული ცოდნა მიიღოს და მეორე საკუთარი თავის გამოყენებაში გამოიყენოს ეს რესურსი. და კიდე ბარემ ოლიმპიადის რაღაც ფიზიკის სასკოლო გუნდებსაც ეხმარებით ხო როგორც ის ზოგჯერ. კი, კი, მათ შორის აი წაა რაღაც თქვი საგამათრებელი მიმართულებით, ნებისმე სამეცნიერო ტექნოლოგიასთან ახლოს, ეხა ფიზიკა და ნუ მათ შორის ძალიან ახლოს არის და ჩვენ რამდენიმე წელია, 4 წელია აქტიურად ეხმარებით სკოლებს, რომ აი ესაქვია ექსპერიმენტების გაკეთებაში, დამზადებაში, რომ მე თვითონ ეს ადამიანები უკვე აკეთებენ ამ ჩვენ მიერ შექმნილი მოდელებით ექსპერიმენტებს და იქ რაღაცა შესაბამის კვლევებს დებენ ხოლმე უკვე ოლიმპიადებისთვის. ანუ ამაში შედის 3D მოდელს აკეთებს. 3D მოდელები კი ბატონო, შესაძლებელია CNC-ს ან ლაზერულ მჭრელზე და გავაკეთოთ ყველაფერი კი და ეს მოდელები თვითონ რაც აქვთ ექსპერიმენტებში მოწოდებული, აქ დავალებები ესეთი, აი ეს დავალებების რაღაც მოდელები ჩვენთან ავაწყოთ და მე თვითონ უკვე ეს პროცესები და პროცესებს დააკვირდნენ და შესაბამისი კვლევები დადონ ხოლმე რაც შეიძლება. სენსორების და რაღაცების მართვას ასე. კი, სენსორების მათ შორის, კი, რაც ნუ ჩვენს რესურსებში, ანუ რესურსებში არის, რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებით შეგვიძლია დავეხმაროთ. აი, თავიდანაც რომ მოუყვეთ მაშინ, ნებისმე ადამიანს შეუძლია რაღაცა მოვიდეს ჩვენთან, თუ აქ ინოვაციური იდეა ჩვენ ეხმარებით, როგორც დიზაინის აწყობაში, ისე ბიზნეს გეგმის, ანუ იდეის დამუშავებაში, გენერაციაში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ერთ-ერთი თავარი მიმართულება. ჩვენ გვაქვს ასევე zoom out-ი, რომელიც zoom out-ი აკეთებს pre-acceleration-ს, ანუ წიან სწორ გადის სტარტაპერი იმ გზას პირობითაც, რასაც ზოგადად სტარტაპი გადის ხოლმე. ანუ იწყებს რაღაცა, ვიწყებს აი ამ acceleration-ის პროცესში ტრენინგების, აქტიური ტრენინგების და დავალებების ეს სერია, სადაც მაგათაც სწავლობენ ინვესტორთან კომუნიკაციას, pitching-ს, ანუ როგორ უნდა წარსდგნენ ინვესტორთან და როგორ უნდა გაფიჩონ, ანუ ეს თავისი იდეა, პრეზენტაციის ხელოვნებას, რაღაცა MVP-ს, ანუ რა არის მინიმალური ღირებულების პროდუქტი პირობითაც, ვინ არის მომხმარებელი პირობითაც, რომ როცა აქვთ ხომ იდეა, როგორც ეს წეგანს აღნიშნე, რომ ხშიად არის რაღაც დაფეილება, ანუ პირობითაც სტარტაპერის რაღაცა გაჩე იმის, რა ქვია, შეჩერება გამოვიდა. ხო, არ გამოვიდა, იმიტომ რომ ძირითადი მიზეზი არის ხოლმე, რომ თვითონ ვერ ისეთ პროდუქტს ქმნია, რომელიც მაგალითად თვითონ უნდა მარტო. თვითონ უხარია, როგორც ამაგარი იდეა აქვს და კი, ეს მაგარი საჭირო იქნება და მას და კი 6-4 ადამიანს მიძგვერდით, ვინც არის შეიძლება. მაგრამ როცა ამ პროდუქტს ქმნია, უკვე რაღაცა შეიძლება მომხმარებლისთვის ზოგადად ჭრილში არ იყოს რაღაცა რაღაცა ღირებული. შესაბამისად ის არ გამოიყენებს და ნუ ფულსაც ვერ დააგენერებს, ან კომერციული აღარ გახდება და ამის გრადობაც, რა თქმა უნდა, შენელდება და მე რაღაცა მოუწევთ ახალი იდეის, ახალი იდეაზე და ახალი იდეაზე მუშაობა. და მოკლედ აი ამ პროცესებში ვეხმარებით, ამ აქსელერაციაში გადიან ამ ყველაფერს, ზუსტად იგებენ, ჭირდება თუ არა მომხმარებელს მათი იდეა, აი კვლევების საფუძველზე და ყველა ამ ანალიზის საფუძველზე და საბოლოოდ უკვე აქსელერაციის დასრულების შემდეგ ეგ ხალხი უკვე მზად არის ინვესტორთანაც წარდგნენ, რაღაცა საგრანტო კონკურსებში მიიღონ მონაწილეობა და მათ შორის მზად არიან იმისათვის, რომ რაღაცა ნებისმიერი ეს ვთქვათ იდეა, რომელსაც თუნდაც შემდეგ მერე დაიწყებენ, პირობითად განავითარონ საკუთარი რესურსებით, საკუთარი ძალებით. კარგი, ახლა რაც მაინტერესებს, აი ახლა მიმდინარე საგამომცემლო პროექტებზე, ვიცი რომ რაღაც დიდი გრანტი გაქვთ აღებული თუ რაღაც ეგეთი, ხო? რაღაც სკოლებში კლასების მოწყობაზე კომპიუტერები და მაგაზე რომ დაგველაპარაკოთ ცოტა უფრო გაშლილად შეგიძლია. როგორც აღნიშნეთ, აი წერან პირობითად დაუწყეთ საუბარი იმაზე, რომ ჩვენთან რომ მოდიოდნენ სტარტაპერები, მათ არ ქონდათ პირობითად შესაძლებლობა, რომ თვითონ თავიანთი რესურსით ემართათ საკუთარი სტარტაპი, განავითარებინათ და სწორედ აი ამიტომ, რომ ჩვენ უფრო მეტ ადამიანზე გავსულიყავ და მეტ ადამიანს დავხმარებოდი, დაუწყე სხვადასხვა ტიპის ტრენინგ სესიების კეთება. და ეს იყო რაღაც გრაფიკული დიზაინი თავდაპირველად, რომელიც პირველი იყო, მე დაუწყე 3D მოდელირება.
შემდეგ რაღაცა მეწარმეობის მიმართულებით ვაკეთებთ ხოლმე დამატებით შეხვედრებს, მათ შორის სკოლის მოსწავლეებს დავიწყეთ, ესე ვთქვათ, მეწარმეობის სკოლა დავარქვით ესეთი და სკოლის მოსწავლეებსაც ქონდა შესაძლებლობა. ანუ ჩვენ ვეხმარებოდით სტარტაპერებსო თვითონ ესწავლათ სოციალური მედია მარკეტინგი, დიზაინი და მე ხოველჯერ რო ჩვენგან ელოდნენ ხოლმე დახმარებას და რაღაცა დროც გადიოდა ამ პროცესში, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი ადამიანს ვეხმარებოდით და შესაბამისად ერთდროულად ერთი ჩვენი რესურსი არ იყო საკმარისი. აი ამ კურსების შემდეგ უკვე ბევრად უფრო მალე განვითარდნენ, იმიტომ რომ მათ მივეცით ის ყველაზე რაც მეტად ჭირდებოდათ, ხო? და ამის არ მეყარს ხოლმე ეს ხშირად. იმდანაც ხშირად ახსენებენ და იმდანაც როგორი მოშორების კონტექსტში რომ მე შენ თევს კი არ გაძლევ, მე შენ ანკესი გაძლევ. კი, დაახლოებით იგივე ამბავი არის. მიუხვით, იმიტომ რომ ჩვენი რესურსი აღარ იყო საკმარისი. რა, დღეში 10 ადამიანი რო ეწერებოდა ჩვენს სერვისებს, რო ჩვენს რაღაცა სხვა ტიპის სერვისების გამოყენება სურდა, ჩვენ რაღაცა მე-11, მე-12, მე-13-ს, მე-15-ს და კიდე მე-20-ს აღარ ვეხმარებოდით. რა, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მართლა რაღაცა პირველ ორ წელი და სამ წელში დაახლოებით 300-ზე მეტი ესეთი პროდუქტი შეიქმნა, 300-ზე მეტი დამწყები ბიზნესი. ეხლა მათგან დიდი ნაწილი აღარ განვითარდა, ხო, მერე და ზოგი დაიკეტა და ზოგი დაიხურა, მაგრამ რაღაცა ნაწილი ვინც შემდგარი იყო, აწერან ახსენე კოსმო უთინს და სხვა ესეთი ესეთ კომპანიები უკვე საკმაოდ წარმატებულად განვითარდნენ. ანუ ვინც აი ამ ყველაფერს ალღო აუწყეს, ანუ ბიზნეს აუწყეს ალღო და თავიანთი გამოცდილებაც საკმაოდ დაახმარეს ამ ყველაფერს. და აი ამ კურსების გაჩენამ გამოიწვია ისო, ჩვენ უფრო მეტ ადამიანს ვეხმარებოდით, თან უფრო მეტად ვინთარდებოდნენ ეს ადამიანები. ანუ ვასწავლეთ სამდე მოდელებს, მათ შორის დავიწყეთ მე სოციალური მედია მარკეტინგი, რაღაცა თავიანთი კომუნიკაციის ახები განვითარებინათ, გაეზარდათ და კომუნიკაცია დაელაგებინათ მომხმარებელთან. მათ შორის რობოტექნიკის მიმართულებით განვითარდით ბოლო 3-4 წელი არის უკვე ვასწავლით, გონდა მაგალითად რამდენიმე ესეთი ამერიკის საელჩოს დაფინანსებული პროექტი საინჟინრო სკოლა გოგოებისთვის, სადაც 150 მეტ ადამიანს ვასწავლეთ პროგრამირება, ბლოკური პროგრამირება, ელექტრონიკა, მათ შორის ვაჩუქეთ რობოტები, რომელსაც ბევრი სხვა ინტერესო სენსორი აქვს და ასევე მათი განვითარება და პირობითად ვითარება შეეძლოთ. ესე როგორი ტიპის რობოტები თან რო? ესე არის აი ერთგვარი ოტო რობოტები, მე შემიძლია განახდე გვაქვს ესეთი მოდელი და მე აუცილებლად შეგახედებ და საკმაოდ ბევრი ულტრასონიკ სენსორი, ტაჩ სენსორი და ბლუთუზი და ბევრი ესეთი ფუნქცია აქვს, ის მეშვეობითაც მაგალითად მობილურ ტაჩ. ესე ულტრაბგერითი სენსორია. ულტრაბგერითი სენსორი, ტაჩ ანუ დაჭერის სენსორი, კი ბატონო ბლუთუზი, კიდე ერთას მაგალითად მობაილი აპლიკაციის მეშვეობით შეიძლება დაეპროგრამებიათ ან ემართათ ესე ძალიან მარტივად და აი საგამოცდილო რობოტებზე. საგამოცდილო რობოტებზე კი, ნუ ეს იყო Arduino-ს ბაზაზე, სადაც ნუ Arduino-ზე მუშაობასაც ასწავლებენ და მათ შორის Scratch-ში და შესაბამისად ბლოკური პროგრამირების ენასაც პირობითად. ამის მერე უფრო აქტიურად განვითარეთ კიდე ეს რობოტექნიკის მიმართულება და აი ხა უკვე მეორე წელია ვაკეთებთ ევროკავშირის დაფინანსებით და თანადგომით. ეს არის ახალგაზრდული ტექნოლოგიური კლუბების ქსელი, რის ფარგლებშიც საქართველოს რეგიონებში 100 სკოლაში უნდა ჩავამოაყალიბოთ 3 წლის განმავლობაში 100 ტექ, ასე ვთქვათ, წრე კლუბის ბაზა, სადაც როგორც კლუბური სამუშაო პრინციპებს გადიან და სწავლობენ მონაწილეები, ასევე გვაქვს 10-მდე მიმართულება, რაც შევიტანეთ აი ამ სკოლებში და სწავლობენ როგორც რაღაცა დაპროგრამება Python-ზე, ფრონტი, ბექი, მობაილი აპლიკაციების დეველოპმენტი, გრაფიკული დიზაინი, 3D დიზაინი, მონაცემთა ანალიტიკა, მონაცემთა ვიზუალიზაცია, ასევე ტექ მეწარმეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 10-მდე მიმართულება გვაქვს, რომლის წყალობითაც სკოლაშივე ეკლემეთ შეიძლება რომ აი ამ ტექ მიმართულებით განვითარდნენ და დღეს აი ბაზარზე ძალიან კონკურენტუნარი ეს კონკურენციულ და ასე ვთქვათ მაღალ შემოსავლიან პროფესიებს დაეუფლონ უკვე როცა ჩაბარებას დააპირებენ მოსწავლეები. და ამის გარდა გვაქვს ასევე ეხლა უკვე რამდენი გაქვთ გაკეთებული? ეხლა უკვე გვაქვს 60 ესეთი კლუბი და უკვე შემოდგომის ბოლოს გავაკეთე დავამატებთ კიდე 40 კლუბს, ანუ ჯამში უკვე დავფარავთ იმას კლუბს და 100 კლუბში გავაგზავნებთ აი ამ ტრენინგების და აი ამ კლუბური სამუშაოების გაგზელებას. რაც ყველაზე რეგიონებში? ყველა რეგიონში აბსოლუტურად, კი. და რაც ყველაზე ღირებულია კიდევ აი მარტო ამით არ შემოიფარგლებით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კიდე ასე ყოველ ორ კვირაში ვაკეთებთ ტექ ესეთ საუბრებს, სადაც ვიწვევთ სხვა ტიპის მიმართულებით გამოცდილ ადამიანებს, უზიარებთ ამ ბავშვებს მათ გამოცდილებას, ასევე გვაქვს დასაქმების ფორუმიც, ის საშუალებით და სხვა კომპანიას აქვს შესაძლებლობა რომ ეს სკოლის მოსწავლეები ასე სტაჟირებები გააკეთონ და გამოცდილება პრაქტიკული გამოცდილება აიმაღლონ და ასევე ვცდილობთ რომ აი მეიქათონი, ჰაკათონი, სხვა ტიპის
შეჯიბრებათობის პრინციპით, ან სკოლებს შორის შეჯიბრით, კიდევ უფრო მეტად გავზადოთ კონკურენცია, ინტერესი და რაღაცა უფრო სახალისო გავხადოთ ეს ყველაფერი. და ამის გარდა კიდევ ძალიან ისეთი კაი პროექტი არის, არის ამერიკის საერთაშორისო დაფინანსებული ასევე, ეს არის ხელოვნური ინტელექტის კლუბების სკოლაში. ამ პროექტში ყავს ჩართული 31 სკოლა. საქართველოს ხა რეგიონში გვაქვს უკვე ეს სკოლები. თბილისიდან არ არის. თბილისიდანაც არის, კი. თბილისიდან არის რამდენიმე სკოლა და შევიმუშავეთ MIT-ის უნივერსიტეტის Media Lab-ის, ესე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის სწავლების სილაბუსის მიხედვით ადაპტაცია გააკეთეს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებმა, გააქართულეს რაღაცა პატარა ელემენტები, შეცვალეს იქ, რაც უფრო საინტერესო იქნებოდა და შევიტანეთ ეს თეორიული ცოდნა და ასევე აქაც აი ამ სკოლებს თითოეულ სკოლას ჯუკინს სამსამრო რობოტს გადავცემ სამსამრობოც და უკვე პრაქტიკულადაც დააპროგრამებენ და ასწავლიან რაღაც. მათ უკვე იციან მაგალითად რაღაცა ასწავლიან მანქანა დაასწავლოს როგორ უნდა ამოიცნოს სხვა ობიექტები, ანუ რაღაცა თავიდან პირველად ანახებენ ფოტოებს, დაამბეოთ მონაცემებს ტვირთავენ, ყველაფერს დაიუნებიან რომ ეს არის კატა, ეს არის ძაღლი, ეს არის რაღაცა სხვა ნებისმიერი ცხოველი პირობითად და მე რაღაცა ნებისმიერო დაანახო ხელოვნური ინტელექტი უკვე ავტომატურად გიწეს რომ ეს არის კატა, ანუ რაღაცა სწორად აკეთებს აი ამის ამოცნობის პროცესს. და აი ამ რობოტებსაც უკვე გამოიყენებენ ძალიან ბევრი სენსორი აქვს ამ რობოტებს, ეს არდუინოს ბაზაზე არის გიზმო რობოტები, დაფუძნებული სხვადასხვა ტიპის სენსორებით, აი ამ ყოველთვის მართვას სწავლობენ უკვე ამ სკოლების ბაზარზე და შემოდგომით უკვე გვექნება აი ამ ყველა სკოლას შორის შეჯიბრი ძალიან დიდი მასშტაბური ამ რობოტებს შორის და თან საინტერესო ისაა, რომ ჩვენ მიერ შექმნილი რესურსები თუნდაც გაიდლაინები, აი საკლუბო მუშაობა, კლუბური მუშაობის გაიდლაინები, რომელიც ევროკავშირის აი ამ ისა ვქვი ახალგაზრდა ტექნოლოგიური კლუბების ქსელში გავაკეთეთ, ყველაფერი ასე ვქვი ხელმისაწვდომია ნებისმიერი სკოლისთვის, თუნდაც აი ამ ხელოვნური ინტელექტის კლუბების ბაზაზე შექმნილი ეს პროექტი, ჩვენ მიერ ნათარგმნი, დამუშავებული და ადაპტირებული მასალა შეუძლიათ რომ აიღონ, გამოიყენონ თავისი რესურსები, ჩაერთონ აი ამ პროექტში და ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ, გავაფართოვებთ ამ ნეტვორკს, ამ კავშირს სკოლებს შორის და უფრო გვინდა რომ უფრო დიდი და მასშტაბური ესეთი ღონისძიებები გავაკეთოთ ხომ ამ ტექ მიმართულებით, რობოტექნიკის და სხვა ასეთ მიმართულებით, რომ მათ შორის აი ეს რაღაცა თანამედროვე პროფესიების მიმართ რაღაცა ინტერესს გავაღვიოთ და მივცეთ რეალურად შანსი, იმიტომ რომ ისე რაღაცა სხვა მიმართულებით აბარებენ ხოლმე, რომელიც ან კონკურენტუნარიანია და მეორე უწევთ ხოლმე სხვა არაპროფესიულ მიმართულებით დასაქმებას ამწუხაროთ. ეხლა რას გულისხმობ რამე ფინანსებს? Ну, ძირითადად ხო ესე ფინანსები იურიდიული. ესე შეგვიძლია შევხედოთ, რომ აი ძირითადად ან ბანკებში მიდიან ხოლმე სამუშაოც და მეორე ახაც ძალიან ესეთი საუბარია, შეიძლება ცოტა ესე ხმამაღალი ნათქვამი გამომდის, მაგრამ აი ჩვენ ყოველდღურად ხედავთ მობაილი აპლიკაციების, თუნდაც მობაილი ბანკინგის გამოყენებას და თვითონ ბანკებიც აკეთებენ ხოლმე ამას კომუნიკაციას, რომ აი გადადით mobile bank-ით შეგიძლიათ უფრო მეტი პროცენტში გააკეთოთ რაღაც ანაბარი, უფრო მარტივად გამოიტანოთ ცესხი, რაღაცა გადარიცხვები, ყველანაირი ოპერაციები და შესაძლებლობთ ამის გათვალისწინებით აი რაღაცა ყოველწლიურად იკეტება ფიზიკურ სივრცეში ბანკები. ყოველ შემთხვევაში იმდენი აღარ არის, რაღაც 10 წლის წინ იყო და ეს რაღაცა გრძელდება მუდამ, იმიტომ რომ 5-10 წელიწადში შეიძლება საერთოდ აღარ არსებობდეს ესეთი ფიზიკური სივრცეები ამდენი, იყოს რაღაც 1-2 სათავო ოფისი და დანარჩენი უკვე GB-ში გვექნება ჩვენ ყოველას აპლიკაციის, რა ქვია, სახით ნებისმიერის ბანკის აპლიკაციის. შესაძლოა ეს ვაკანსიები, აი ეს რაღაცები, რაღაცნაირად ეს მიმართულება შეიძლება გაუქმდეს. მაგრამ სამაგდოდ ჩდება ახალი, აი გამვითარდა UI UX-ის მიმართულება, პროდუქტ დიზაინის მიმართულება, ბექი, ვები, ანუ ამაზე მოთხოვნა გაჩნდა, იმიტომ რომ აპლიკაციებზე ბევრმა გუნდმა უნდა იმუშაოს და ეს ყოველდღე თუ ან განავითაროს, რომ მომხმარებელს არ ქონდეს დისკომფორტი აპლიკაციაში მუშაობის დროს, ანუ არ გაჭედოს, არ დაიკრაშოს და რაღაც პრობლემა არ შეიქმნას, ხო? ანუ ეს ვითარდება კიდე იქით, რომ ანუ რაღაცა პროფესია თუ რაღაც დროით უკვდება, აუცილებლად იქნება მის შესაფერისი ახალი. აი საუბრობ ხოლმე მაგალითად კიდევ, რომ მაღაზიებში უკვე ეს დაემატა თვითმომსახურების რაღაცა ესეთი სალარო აპარატები, ხო? ანუ სადაც შენ თვითონ ასკანერებ, იხდი და გადიხარ და ამაზეც მიდის საუბარი, რომ ის შენ თვითონ გადახდილი პროდუქტზე რაღაცა შენივე შენ თავს თუ ემსახურები აი ამ სერვისში, უფრო იაფი ეღირება რაღაც 5-10 თეთრით იაფი ეღირება პროდუქტი, ხო? ანუ ეს სიმას ნიშნავს, რომ ის პირველ რიგში მაღაზიაში მოლარე კონსულტანტები, ვინც არიან, შეიძლება რომ ეგ მიმართულება ესეთი აქტიური აღარ იყოს, ან ესეთი მოთხოვნები აღარ იყოს, ზუმალე საერთოდ გაქრეს და სამაგოდ გაჩნდება ინჟინრების და პროგრამისტების მოთხოვნა, ვინც აი ამ სერვისს და ანუ ააწყობს, გამართავს და მოემსახურება, ხო? ანუ გაჩნდა კიდე ახალი თემა. ამასთან დაკავშირებით შეკითხვა გამიჩნდა ესეთი ლაპარაკი, ანუ საუბრებში რაც გამიგია, მაგალითად
წუწუნებდა ერთი ორი ადამიანი, რომ აი გვაქვსო ძალიან კარგი საიტი, რომელზეც შეიძლება შეუკვეთო რაღაცეები. მაგრამ მაინც ო Facebook-ზე წერენ, რომ აი ეს სად მოკიდო, სად ჩაგირიცხო და ასე შემდეგ და მანდე სტიაზრი გამოქატა, რომ ალბათო ჩვენ უფრო გიყვარსო ეს ტიპი რადი კომუნიკაციაო, ვიდრე ეს საიტი. და თუმცა არ ვენდობით, აი შენ იზიარებ, მაგას არ ამის მოსაზრება ხო არა? იცი, აი პანდემია დაანახა კარგად, რომ რეალურად შეგვიძლია სხვანაირთაც არსებობა, რა, აი delivery რო ავიღოთ პირობით, თან გამოძახების სისტემა. აი დაახლოებით 80% დღეს ვინც იყენებს ამის, მანამდე ასე აქტიურად არ იყენებდა და ეხლა თითქმის ყველა ადამიანის ცხოვრებაში შევიდა ეს delivery გამოძახების სისტემა, ხო? იმიტომ რომ პანდემიამ რაღაცა უფრო გაგვაციფრულა ყველა ადამიანი და დაგვაკავშირა ან რაღაცა მიგვაჯაჭვა ამ სოციალურ ქსელებს და ინტერნეტს და ამ აპლიკაციებს, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ანუ საჭიროებისამებრ ვიყენებთ. ეს დროის ამბავია, იმიტომ რომ მედია წიგნიერება ამის ვითარდება და ძალიან არც ისე კარგ დონეზე ვარ სხვა შორის მედია წიგნიერების დროს, დონეზე მათ შორის ბავშვებში, იმის მიხედვით, რომ ტექნიკის გამოყენება კი მაგრადიცია, უბრალოდ ეს ტექნიკის გამოყენება შემოიფარგლება ხოლმე TikTok-ზე რაღაცა ვიდეოს და YouTube-ზე რაღაც იმის და და დარასწავს მედია წიგნიერება, მაშინ მეც გავიგო. ეხა თუნდაც მაგას რო ესე გავშალოთ ეს თემაც, ხო? რაღაცების შექმნა მაინც იწვევს ხოლმე რისკებს, სხვა სხვა ტიპის რისკს. თუნდაც აი ხა ინტერნეტის საყოველთაო მოხმარება, რო ყოველს ხელმისაწვდომია, გააჩნია სხვა სხვა ტიპის კიბერუსაფრთხოება თუნდაც, ან ფეიქ ნიუსები, ან სხვა სხვა ესეთი ინფორმაციები, რომელიც სრულ შეიძლება იყოს და ნუ აი არასწორი გამოყენების შესაბამისად შეიძლება ვიღაც დააზიანო, ხო? განსაკუთრებით აი ეს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით ბულინგი, კიბერბულინგი და ძალიან ბევრი ესეთი სექსტინგი კიდე ძალიან ესეთი რაღაცები, ის გამოც მეორე ადამიანები შავდებიან კიდევაც, ანუ რაღაცა ძალიან ცუდად ფარდება ეს შავდებიან, არა ეს ანუ იმდაგებით რომ აი გავაშავე, არამედ დაშავდა. დაშავდა კი ბატონო. ეს დავითაოსნაირი ვარიანტია ესეც და შესაბამისად აი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ შობლების თაობამაც არის ის სწორად როგორ უნდა კომუნიკაცია მოახდინოს ბავშვთან, იმიტომ რომ ბავშვს ეშინია რაღაცის გამხელის, თუნდაც აი ამის გამო რომ ვიღაცამ დააბულინგა ესე ციფრულად ან რაღაცები გამოძალა ამ ფოტოებია, ხო. ხო და შესაბამისად აი ეს ცოდნა აუცილებელია, რომ ჩვენ რაღაცნაირად ბავშვებთანაც ამ შემთხვევაში შობლების მხრიდან გახსნილები. მაგას არ ჩვენ უბრალოდ ვასწავლეთ კიბერუსაფრთხოებას. რამდენიმე ტრეინინგი 1000 ბავშვი გადამზადდა მაგალითად ჩაშან, აი კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, ანუ ვასწავლით რისკი რა არის, ზოგადად აი ამ ყველა ინტერნეტის მოხმარების და როგორ შეიძლება დავისხვიოთ თავი, რომ აი ესეთ რაღაცეები და პრევენცია წინასწარ, მაგრამ 1000 აი ბავშვი ძალიან ცოტა არის, ხო? ეს უნდა იყოს რაღაც უფრო მეტად სისტემური და უფრო მეტად მასშტაბური, რომ ჩვენ თუნდაც შობლებმა, თუნდაც ბავშვებმა თავიდანვე იყვნენ რაღაც მომზადებულები იმისთვის, რომ აი ეს რაღაცა პირობით ესეთი პრობლემური საკითხები თავიდანვე ავირიდოთ ხოლმე, ან მქონდეს მომზადებული და უხდით ამ ყველაფერს, რომ შესაბამისი რეაგირება სწორად მოახდინოთ. მე ეს ჩავერთვები, მყავს ერთი მეგობარი, არ დავასახელებ გვარს და სახელს, მაგის ანუ საქართველოში არ მუშაობს, საზოგადოებრივ ერთ-ერთ სკოლაში ასწავლის, პროგრამირების მასწავლებლად მივიდა და თქვა, რომ მე როგორ ვასწავლო უსაფრთხოებაო ბავშვებსო, თუ არ ვასწავლიო რა არისო არალეგალური აქტივობა, მაგალითად და ეგეთი რაღაცა გააკეთებინა. გააკეთებინა ამ ბავშვებს სერვერი, რომელზეც ეს ბავშვები თვითონ ტვირთავენ ფილმებს, რომლებიც დაპირატებულია, რა თქმა უნდა. მე ეს სერვერი პაროლები დაარიგებინა. მე ეს ბავშვები რაღაცა მომაცემთა ბაზას აკეთებენ. ბოლოს ამ ბავშვებს თქვენ ეს ნელი სერვერი არისო, წავიდნენ შეაგროვეს ფული. ოღონდ როგორ ვიცი, ეს რაღაც სკოლები რო აქვთ ხო? სკოლებში რო არის რაღაც კულბურეი ბაზარის აქტივობა, აი რაღაცას რო ყიდიან. ამ შემოსული ფული დაიქირავს უფრო ძლიერი სერვერი, გადავარდნენ იქეთ და ეხლა ეს დააწყო მინი Netflix-ი, ოღონდ პირატული ვიდეოსთვის. მეუბნები ბიჭო, ხო გააგდებენ და ხო, მაგრამ რა ვქნაო რა, სამაგიეროთო ყველაფერი ეცერება თუ ამ კიბერუსაფრთხოებაზეო. Ну, ეს შეგულია კი, ესეც გამოვტანოთ რა, ზოგადად აი ჰაკინგი რაც არის ზოგადად რა, ანუ თუ არის რაღაცის შექმნა ვირუსის თუნდაც, ხო? იმას არ ბრძოლა, ბრძოლის სწავლა ცოტა შეუძლებელი რაღაც ფონია რა. დაზეპირებულად შეიძლება ვიღაცამ გითხრას, რომ ეს რაღაცა ავასტიან რაღაც დააყენეთ ეს ამას უშველის, მაგრამ იმას მარტო ეგ არ არის საკმარისი, უნდა იცოდე როგორ უნდა დაიზღვრო თავი, თო შენთან ვირუსი არ შემოვიდეს რა, ანუ. Ну, ამ შემთხვევაში მე მგონი უფრო კიბერუსაფრთხოებაზე უფრო დიდი мотиваტორი იყო ის, რომ ამ ბავშვებს პროგრამირება, რაღაც სერვერების მართვა, რაღაცები, ეგეთი პრაქტიკული იმებიდან ასწავლა, ხო, ну.
თუმცა შეიძლება ახლა იდავო რამდენად ლეგალურად. აი ჩვენ შევასწავლეთ ახლა WordPress და რა თქმა უნდა ეგ სერვერები რაღაცა one page-ების რაღაცა ბლოგური ტიპის რაღაცა page-ებს ვაკეთებდნენ ბავშვებს, სადაც მაგალითად სკოლის რაღაცა თითოეულ მოსწავლეს შეუძლია თავისი ბლოგი ქონდეს სკოლაშივე და თავისი ესეთი საიტი და რაღაცა ცოტა მივაბით სკოლის რესურსებზე ასე ვთქვა და გვინდა რომ რაღაცა მაქსიმალურად ჩავრთოთ და პირობითად ან თვითონაც ხალისობენ ამ ყველაფერს რომ რაღაცა სტატიებს წერენ ან რაღაცა ინფორმაციებს დებენ სკოლის რაღაცა აქტივობებს და რაღაცებზე და საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება ეს ყველაფერი. ხოდა ნუ აი ეს კიბერუსაფრთხოება და ეს ზოგადად მედია ციგნიერებას რომ ამაღლდება, ფიქრობ რომ ბევრად უფრო მეტი დობა იქნება, იმიტომ რომ ეს მომხმარებელში დობის გაჩენა არის ხომ ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ნებისმიერი ბიზნესში, ნებისმიერ საკითხის მიმართ. და ეს ნენება ჩამოყალიბდება, რა თქმა უნდა. აჰა. დაგვასვალიერებინა ახლა ლაბორატორიაში. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ რომ დავაფრთხილოთ. გამარჯობა, მე ვარ ანჩიკოიძე, ფაბლაბში მუშაობ პროექტ ასისტენტად და ჩემს გუნდთან ერთად მუშაობ სხვადასხვა საინტერესო სტუდენტურ და სკოლის მოსწავლეებისთვის განკუთვნილ პროექტებზე, რომელიც არის ინოვაციური და ტექნოლოგიებზე ორიენტირებული. მაგალითად? მაგალითად ერთ-ერთი არის ხოლო უნივერსიტეტის კლუბების სკოლებში, რომელიც აერთიანებს 31 სკოლას საქართველოს მასშტაბით და სკოლის მოსწავლეები შეისწავლიან ხოლო უნივერსიტეტის საწყისებს და კომუნიკაცია გვაქვს დაახლოებით 100-მდე სხვადასხვა სკოლასთან, რომელიც მეორე პროექტსაც ითვალისწინებს, ეს არის ახალგაზრდა ტექნოლოგიური კლუბების ქსელი, ესეც საქართველოს მასშტაბით არის, უბრალოდ ეს ორიენტირებულია რეგიონებში ახალგაზრდა ტექნოლოგიური კლუბების ჩამოყალიბებაზე, სადაც ვასწავლით სხვადასხვა ტექნოლოგიურ მიმართულებებს, როგორიც არის ტექმეწარმეობა, WordPress development-ი, გრაფიკული დიზაინი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძალიან სასიამოვნო ესეთ პრავალფეროვან პროექტებზე მუშაობა ჩემთვის და სხვადასხვა საინტერესო ადამიანთან ერთად ამდენ მოტივირებულ ადამიანთან ერთად მუშაობა. და ეს ძალიან შენ რატომ მოგწონს აი აქ მუშაობა? იმიტომ მომწონს, რომ არ არის ერთგვაროვანი, ყოველდღეს სხვადასხვა აქტივობებს ვახორციელებ და ძალიან საინტერესოა და გამოწვევა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ პირველად როცა მოვედი, საერთოდ სხვა მიმართულებაზე ვსწავლობდი, საერთაშორისო ურთიერთობები მაქვს დამთავრებული და საერთოდ სხვა სამყაროში მოვხვდი, ტექნოლოგიური სფერო, რაღაც ინოვაციები და რომ მოვედი, ძალიან უცხო იყო ჩემთვის და ნელ-ნელა ამ 3 წლის განმავლობაში ვისწავლე სხვადასხვა პროექტებზე მუშაობა და ისეთი საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის მართლა. მრავალფრივ განვითარდი, გრაფიკული დიზაინიც ვისწავლე, შესაძლოა მქონდა რომ ას მოსწავლესთან ვემუშავა და მე თვითონაც ჩამეტარებინა მე ეს ნასწავლი გამოცდილება გამიზიარებინა მათთვისაც და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის ეს ყველაფერი და ეხლა რა თქმა უნდა გავიზარდე ძალიან გაზრდილი ვარ ესე ვთქვა პროფესიულად და კომუნიკაცია ესე სხვადასხვა საინტერესო ადამიანებთან და სკოლის მოსწავლეებთან სტუდენტებთან სიამოვნებას მყრის. ეს არის ვაკუმფორმირების აპარატი, რომლის მეშვეობითაც შეიძლება სხვადასხვა ტიპის ფორმის საყალიბე, ესე ვთქვათ, მასალა შევქმნათ. აი მაგალითად, საყალიბება, ანუ ყალიბები რისთვის? ფოლადი რო ჩამოასხათ, გიფსი თუ რა? ნებისმიერი გააჩნიერისთვის ვაკეთებს, მოკლედ შეიძლება რომ ფოლამდეც კი მივიღო. ანუ თუ სხვადასხვა ეტაპზე გადავამუშავებთ მაგალითისთვის. აი ეს არის. მაგალითისთვის ავიღოთ ესეთი ჩვენი თანამშრომლის ესე ვთქვათ დასკანერებული სახე, რომელიც ჩვენთან დავასკანერეთ 3D სკანერის მეშვეობით. ეს არის ეს დასკანერებული. ეს არ არის ეს ფილმი, ეს ვიდეოებში რომ არის სილიკონს რომ მიაწებებენ და არის მდგომარეობენ. ეს არის დასკანერებული სახე. რითი? რითი ასკანერებს? ხელის 3D სკანერით. ეგეთი. აქ გაქვთ ეგეთი? კი, გვაქვს ერთი სკანერი. ეს შეიძლება ჩავდოთ მოათავსოთ აი ამ სივრცეში, ამ სკანერის სივრცეში. შემდეგ ხდება აი ამ მოწყობილობის პირობითად ჩაკეტვა. აქ იდება ესეთი მასალა დაახლოებით როგორც არის ეს და 300 გრადუსამდე ვაცხელებთ აი ამ მასალას და ძნობის ტემპერატურამ უკვე რაღაცა ღვება ასე თქვა ისე რომ უწოდოთ რბილდება მასალა, მერე უკვე ირთვება ვაკუმფორმირების მასალა, ეს აპარატი ჰაერი გაიწოვება მთლიანად და ეს მასალა გადაეკრება ჩვენს მიერ ჩადებოთავსებულ ფორმას და მერე ვიღებთ აი ესეთ ყალიბს. და ეს რითი ჯობია იმას? ამაში პირდაპირ შეიძლება მარტივი პროცესი არის, პირობითაც რო ავიღოთ, აი ესეთი მოდელი 3D პრინტერზე ან CNC ჩარხით რო გავაკეთებინა და დაახლოებით რა ვიცი, შეიძლება რომ 8 საათზე მეტი დაჭირვებოდა ერთ ცალ მოდელს. და ჩვენ თუ გვინდა საწარმო კუთხით ბევრი რაოდენობა გავაკეთოთ, აი ესეთი ყალიბის გაკეთება ზუსტად 30 წამი ჭირდება. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რომ ერთი ესეთი მოდელი გავაკეთოთ 3D პრინტერზე ან CNC ჩარხზე და შემდეგ აი ყალიბით რაღაცა რამდენიმე წუთში შევქნათ 4-5 საყალიბის სივრცე და მერე უკვე ეს მაგალითად თაბაშირში არის ჩამოსხმული ეს უკვე. ანუ ეს არის უკვე ყალიბიდან ამოღებული და მე რა ქარი პულიზატორი შეღებელი. შესაბამისად შეგვიძლია რომ აი ეს არის პირველადი
ეს არის პირველი აი ეს რასაც გადააკარით? ხო, ეს არის სადაც გადავაკარით. ეს არის, ნუ მე ცხვირი მოგუწყას ფინქსივით, მაგრამ ეს არის პირველი მოდელი. ის აპელერისტი რომ მას მოამდე. რომელიც პირობითა ჩვენმა სიენსის, რა ქვია, სიენსი ჩარხმა ამოჭრა, ნუ ხის ერთიანი ესეთი ნაჭერი იყო, შეგვიძლია ეს წარმოიდგინოთ და სიენსი ჩარხი ესე იწყებს მუშაობას, დამუშავება და ზედმეტი აი სივრცეების მოშორებას და საბოლოო ჯამში დარჩა ესეთი სახის ნაწილი. და მე ეს ჩაიდო აი ამ დაანგარში, ან ეს არის ჩათვალე ციკლი აი ჯამში როგორ მუშაობს პროცესი. ჩაიდო ეს ნაწილი, ამოვიდა ყალიბი და მე ჩამოესხა ეს მოდელი. შესაბამისად ესეთი რაღაცები საკმაოდ მარტივოთა შესაძლებელი აი ამ დაანგარის მეშვეობით. აქეთ გვაქვს ესე თქვათ ლაზერული მჭრელი. ამ ლაზერულ მჭრელს შეიძლება აქვს რომ ასე ვთქვათ ჭრაგრავირების გაკეთება, ან შეიძლება რომ ნებისმიერი ესეთი ფიგურა, აი ეს ნებისმიერი ფორმით, რომელსაც ნებისმიერი 2D ვექტორული ფორმატირების ან პროგრამით შეიქმნება ძალიან მარტივად, როგორც ჩვეულებრივ პრინტერზე Ctrl+P-ით შეიძლება გამოუშვათ, პრინტზე გავუშვათ და მე დაანგარ მომებიჭოს, დაახლოებით იგივე სპეციფიკი, იგივე სისტემით მუშაობს და შეგვიძლია როგორც ფიგურა ამოჭრათ, ასევე ესეთი წარწერა გაუკეთოთ, თუ ამის საჭიროება და რესურსი იქნება. ამ დაანგარში თავსდება ნებისმიერი ესეთი ბრტყელი მასალა, რაცა ფანერა, შეიძლება ორგანული მინა, ტყავი, გარდა ლითონებისა, თუმცა ლაზერული აპარატები, რა თქმა უნდა, არსებობენ ლითონისთვისაც, სადაც ლითონის დეტალების ამოჭრა შესაძლებელი არის. მოკლედ, ძალიან მარტივად მსადდება დიზაინში, ეშვება პრინტერზე და რამდენიმე წუთში გაქვთ უკვე ესეთი ნივთი, თუ ამის საჭიროება გაქვთ. და ეს იხურება რა, ანუ ლაზერი აი ეს დადისო. კი. სულია გავაკეთებ რა. არა, ხა არ. მინდა ხა. არა. მოკეთ ეს არის CNC პროგრამირებადი ჩარხი, სადაც შეგვიძლია დიდი მოცულობის მასალების დამუშავება. ეს არის ფრეზი, რომელიც საკმაოდ ჩქარა შეფუნავს და შეგვიძლია როგორც მოასუფთავოს დეტალები, ასევე რაღაცა მოახდინოს, რაღაცა გადამუშავება, გადასწორება ფორმების და რაღაცა შესამისი ფორმის შექმნა, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ 3D მოდელს ვაწყობთ თავდაპირველად და შემდეგ წერთ ამ ყველაფრის G-კოდს. ანუ G-კოდი არის კოორდინატები XYZ ხერხზე, სულ არის ნულები, ერთები, აი ესე რაღაც პროგრამული ენაზე და აი ამ კოორდინატებს ვაგზავნოთ უკვე ამ მოწყობილობაში და ეს მოწყობილობა უკვე ასე ვთქვათ მუშაობს აი ამ ჩვენი მასალის დამუშავების პროცესში. ეს არის ჩვენ მიერ დამზადებული ესეთი დრონი, რომელიც არის FPV. FPV არის ესეთი first view person, რომელიც აი ამ დაყენებული კამერის მეშვეობით და სპეციალური ჩაფუტის გამოყენებით გაძლევს პირველ, ასე ვთქვათ, გამოსახულებას, პირველად გამოსახულებას ძალიან სწრაფად. პირველ პირში? პირველად, ხო, პირველ კი ბატონო და შეგვიძლიათ რომ მაგალითად VR-ის ტექნოლოგია ეს შეიძლება ჩათვალოს, VR-ის საცვალეს წააგავს. თუმცა შეგვიძლიათ რომ აი ამ კამერაში დაინახოთ, რა ვქვი, ამ საცვალის მეშვეობით დაინახოთ კამერის ხედვა და ესე დაფრინავენ ხოლმე, საკმაოდ ცუდი ექსტრემალური მიმართულება არის FPV, საკმაოდ რთულად სამართავი დრონები არის და ჩვენთან დამზადებულია, ასე ვთქვათ. აი ეს ფრეიმი არის ჩვენთან ამოჭრილი, რა თქმა უნდა, ნაწილები გამოწერილი, იმიტომ რომ ჯერჯერობით საქართველოსში ამის ესეთი სისტემური წარმოება არ ხდება. აგერ გვაქვს ესეთი პატარა ესეთი რობოტები და სკოლის რომელსაც გადავცემთ ხოლმე, დაახლოებით ესეთი ანალოგია არის. წერან ვახსენე რომ 150 ეს მარცვალს გავს რაღაც, ხო? სხვაშორის მარცვალზეც მუშაობთ და როცა იქნება, მე აუცილებლად განახებთ ესეთ მარცვალის რობოტს. ზოგადად ამ სივრცეში რომ მუშაობ, ძალიან ბევრი იდეა გვაქვს ხოლმე სხვა სხვა ტიპის რობოტზე, მათ შორის რაღაცა კომუნიკაციის მიმართულებით, რომ აქვს შემოვა სტუმარი, იმას და უმასპინძლოს და რაღაცა დაათვალიერებინოს ფაბლაბი და რაღაცა საკმაოდ ბევრი იდეა უბრალოდ დროის რესურსის გამო. რაღაცა ის არის ხოლმე რა. გვიგრძელდება ესეთი პროექტების კეთება. ეს არის ოტობოტი. ოტობოტი არის ესე ვთქვათ, ასე საერთაშორისო ესეთი ოტო ბოტის ისეთი კომპანია, რომელიც საკმაოდ საინტერესო საკამათებულს იმას ქნის, ბლოკური პროგრამირების მიმართულებით და არდუინოს ბაზაზე არის დაფუძნებული და ეს არის ამის ჩემებული ვარიაცია, ჩემებული ვარიანტი, სადაც დავამატეთ კიდე LED მატრიცა, ეკრანი, სადაც ემოციების გამოხატვა შეუძლია, აგერ აქ ესენი არის უტრა გერითი სენსორები. მუშაობს ახლა რა ჩაერთოს? კი, როგორ არა. ანუ ემოციებს ანთებს თუ ვერა? აა, ის არა. კაი, მაშინ ისე. ვინ ამსალია?
მეორე მანქანაში მაქვს და იმას შემოვიდა თუ არა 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 და ნუ აი ესეთი სენსორის მეშვეობით შეუძლია რომ აღმოაჩინოს დაბკოლება, გაზომოს მანძილი პირობით და სხვასხვანაირად შეიძლება გამოიყენოთ, იმიტომ რომ 2 მეტრ ნახევრის დისტანციაზე შეუძლია რაღაცა თუ არ არის რაღაცა კუთხოვანი და მრგვალი ზედაპირი, საიდანაც სიგნალს უკან ვერ მიიღებს, ანუ ერთი არის პირობით. ეს დისტანციურად იმართება, თუ რა? დისტანციურადაც იმართება, კი ბატონო. და შეიძლება რომ მუდმივად ამოწმოს ეს სიგნალი. ამ პროგრამირების მიმართულებით თავდანვე დააპროგრამონ რომ რაღაცა 20 სმ-ზე ან 30 სმ-ზე მიუახლოვდება რაღაცა დაბკოლებას, გაჩერდეს, გაიხედოს მარჯვნივ, გაიხედოს მარცხნივ და სადაც უფრო მეტი არის სივრცე, იქით გააგრძელოს სვლა. და ნუ ძალიან ბევრი ნაიათ, აი დაახლოებით ეს წარმოვიდგინოთ, როგორ მუშაობენ ტესლას თვითმავალი მანქანები, ხო? ის იმას ბევრად მეტი სენსორი აქვს, რა თქმა უნდა, იმას ახლა ინფრარედ სენსორებიც აქვს და ультраბგერით სენსორებიც აქვს. ძალიან ბევრი, აღარ მახსოვს, გონი 25 ცალი. ამის გადამოწმება შეიძლება დაგუგლით და კიდევ ერთ დავამატებ რა უცებად დაგუგლით მეგობრებო ნებისმიერი ადამიანის ინფორმაცია გადაამოწმეთ და მედია ციგნერების მიმართულებით შეიტანეთ თქვენი წვრილიც რომ რაღაცა არ დავრჩეთ მოტყუებულები სხვა სხვა ინფორმაციის მიღების დროს. და მოკლედ შეიძლებაელია რომ ნუ სხვა სხვა ლოკაციაზე საკმაოდ მარტივად მოხდეს ამის მოძრაობა. ასევე გვაქვს ესეთი საგამანთლებლო, ესენი ჩვენ შექმნილი არ არის, ესენი DJI-ის ტელო ედუ ედუკეიშის მიმართულებით ესეთი დრონები, რომელიც პროგრამირდება Scratch-ით, პროგრამირდება Python-ით, თავისი პროგრამირების ენაც აქვს კიდე ბლოკური, თალკე და შეიძლებაელია რომ ბავშვებს ვასწავლოთ თავიდან ვიზუალური ბლოკური ენა, ანუ ვიზუალური პროგრამირება და შემდეგ ცოტა უფრო რთულად გადავიტავთ ამ განვითარებისთვის უკვე Python-ის მეშვეობით უფრო მეტი ფუნქცია გააჩნია და შეუძლია ასევე აქვს სენსორი, აქვს კამერა და შეუძლია რაღაცა ობიექტები დათრეკოს, აღმოაჩინოს, სენსორის მეშვეობით შეიძლება რაღაცა ობიექტები ამოაცნობინო, კიდე რაღაცა მიცე დავალებები და სხვა სხვა ამოცნობილ ობიექტზე განსხვავებულად მოიქცეს. სამწუხაროდ ესეთი რესურსებიც გაგოჩნია, რომ მე ამას უზიარეთ ხოლმე სკოლის მოსწავლეებს და ისინი სწავლობენ ეს საინტერესოდ პროგრამირებას და ამ ბლოკურ პროგრამირებას და მათ შორის ელექტრონიკას. ისე ესეც გადაიღე მოდი. აი ეს ბეტმენის გამქობოს ეძახმე და და შემოდი ხარ რაღაცა ბეტმენის გამქობული რა. ოკეი. ეს ხოლმე კაბელის ეს მენეჯმენტი, კაბელ მენეჯმენტი ძალიან სამუშაოა ხო? კაბელ მენეჯმენტი. მე დალაგებული ლაბორატორია რომ ის რაღაც ეკეთება არ მინახია. ცენტრში არ მინახავს და ახაც არ ამგონია სადაც ნახავ. თუ ძალიან მოწკეპილია ყველაფერი, ესე იგი არ მუშაობს ხოლმე. ეგენი ჩემი მოხატული არის. აქ ასახედათ აბსოლუტურად ყველაფერი თითქმის ჩვენთან დამზადებული არის, თუ არ ჩავთვით რაღაცა კომპიუტერებს და ეხა ეფლის ტექნიკაც რო ჩვენთან იყოს დამზადებული ძალიან ძალიან მაგარი რაღაც იქნებოდა. მაცა როგორ? ეს ამერჯი რომაზე წყრია ჩემი ნივთები ახლა რო გაერკვათ, ანუ ეგელი წამოვიდი, აი აქ ყველაფერი მე დავყარე, აი ეს, აი ეს, აი ესეც. მაგრამ ეს ამერჯი ჩვენთან დამზადდა? კი, კი, აბსოლუტურად ყველაფერი. აჰა. ძალიან კარგი. ანუ ისეთი რა ქვია, ეს ფაბლაბი არის ისეთი ერთეული, რომელიც ეკოსოში რო გააგზავნა თავის გარშემო ეს ასტეროიდის დაშლის და პატარა მეორე კოსმოს რხომაც მოაწყოს, რომელიც ისტორია გადაბარგდება. წარმოსაუბრობდით იმ პროფესიებზე, რომელიც შეიძლება დროთა განმავლობაში გაქრეს, ხო? იქ ყველაცა მაღაზიაში კონსულტანტი, ბანკში ოპერატორი და ამ შემთხვევაში, ხო? და ეს შეგვიძლია სხვანაირად წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ტრიდერპინტერებიც იმდენად ვითარდება, რომ აი ხა მაგაცა გეგმავენ მარსზე, თვარეზე რაღაცა უფრო გრძელვადიანად წასვლას და იქ რა თქმა უნდა მიაქვს ტრიდერპინტერები, რომ ხა მუშაობენ იმაზე, რომ თვარის რელიეფის massa, ეს რაღაცა ტვერი იქნება თვარის თუ ის რაღაცა იქ არსებული რაღაცა massa-ლა გამოიყენონ იმისთვის, რომ 3D პრინტერის მეშვეობით დაბეჭდონ რაღაც სახლები ან პირველადი ავეჯი ან რაღაცა პირველადი საჭიროების ნივთები პირობითად, რა რაც მე და გაუმარტივებს ხორობას, იმიტომ რომ მოიხსენებათ ხომ თვარის რაკეტით ბლოკს და ცემენტს ვერ წაიღებ აქედან, რომ იქ რაღაცა აშენო შესაბამისი გაჩნია აქ თუ უფრო იაფი. გაჩნია ფაში, ფაში აი. კი ბატონო. აა მაგაზეს მალე გვექნება ეპიზოდი, რომელშიც ერთმა ჰოლანდიელმა დაწერა, თუ ფინელი არის, რომელიც ჰოლანდიაში სწავლობს. დაწერა სტატია ცერერა ზე, როგორ გააკეთოს მეგა სატელიტი, ისე რომ ცერერადან მასალა აზიდოს ლიფტით. და რაღაცა გათვლები აქვს, აი მადანი რამდენი პროცენტი შეუძლია გადაამუშავოს, რამდენი ვერა და ძალიან საინტერესო გამოვა მე მგონი. ძალიან საინტერესო იქნება და მოусმინეთ შემდეგ გადაცემას.
აუცილებლად ნახეთ და გამოიწერეთ გვერდი. კარგი. გვერდია subscribe. ის მომწონს ერთი არის. სარის ხილაკიც გამოიწერე. აი რა ტიტელი. ხო. მეგობრებო, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი FABLAB-ი ილიაუნის Facebook გვერდი, იმიტომ რომ შეგიძლიათ რომ ძალიან ძალიან ბევრი აქტივობაში მიიღოთ მონაწილეობა უფასოდ, გაიმაღლოთ, აიმაღლოთ თქვენი უნარები, შეისწავლოთ რაღაცა სიახლე და სკოლის მოსწავლეებს განსაკუთრებით ურჩევდი, რომ რაც შეიძლება ბევრი პროფესია ნახონ, ცადონ, მოხალისებულად ჩაერთონ სხვადასხვა საქმიანობაში, რომ ზუსტად მიხვდნენ და აღმოაჩინონ ის საქმე, რომელიც მათ თელ ცხოვრებას დაუკავშირებენ. და რა თქმა უნდა, თავარია რომ ძალიან ბევრი აქტივობა გვექნება. ხა შემოდგომით დავიწყებთ NASA-ს FaceApps Challenge და სხვა სხვა დიდ ღონისძიებებს და აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა, იმიტომ რომ ესეთი ტიპის შეჯიბრობით, ანუ ჰაკათონები და სხვა სხვა ტიპის ესეთი აქტივობა ძალიან კარგი networking-ის, ანუ მეგობრების გაცნობის საშუალებას გაძლევთ, ადამიანებთან კომუნიკაციის საშუალებას გაძლევთ, რომელიც მერე იმავე სფეროში, ტექნოლოგიურ სფეროში შეიძლება დასახვდნენ და მერე ეს კონტაქტებად გამოიყენოთ, ან მინიმუმ თუ ყავთ რაღაცა გუნდი და მინდათ რომ იდეაზე მუშაობა დაიწყოთ, ეს არის თქვენთვის ძალიან კარგი შანსი, რომ თქვენი გუნდის სამუშაო ესეთი პროცესი გატესტოთ და ნახოთ რამდენად კარგად მუშაობთ ერთად. ამიტომ, რა ვიცი, გამოყევით ჩვენს, გამოყევით ამარხსაც, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ დარწმუნებული ვარ. კარგი, დიდი მადლობა. ეს იყო ჩვენი გასვლითი სესია, მეცნიერება ყველასათვის ესტუმრა FABLAB-ს და იმედია თქვენთვისაც სასარგებლო ინფორმაცია და სასარგებლო სიახლეები და რაღაც ამბები შეგატყობინეთ. დიდი მადლობა ყველა ჩვენ მხარდაჭერს და მადლობა რომ გვისმენთ, გამოგწერეთ, დაგვალაიქეთ, გამოწერეთ ეს გვერდიც და მომავალ შეხვედრამდე.